ცირე სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა ზუგდიდში, ავტოსადგურის ტერიტორიაზე, სადაც სატრანსპორტო კომპანია მეტრო წარმომადგენლები იყვნენ მისულები. მათი თქმით, აღნიშნულ ტერიტორიაზე სპეციალური სარეკლამო ბანერის განთავსება სურდა, თუმცა ამის საშუალება თბილისის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსებისა და ავტობუსების მძღოლებმა არ მისცეს. სიტუაციას ადგილზე სამართალდამცველები აკვირდებოდნენ. მოწინააღმდეგე მძღოლების მოთხოვნით სატრანსპორტო კომპანია მეტრო წარმომადგენლებმა სპეციალური ამწე ავტოსადგურის ტერიტორიიდან გაიყვანეს. ზუგდიდი თბილისის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსებისა და ავტობუსების მძღოლები კვლავ უპირისპირდებიან ახალი სატრანსპორტო კომპანიის შესაძლო შემოსვლას ზუგდიდში. მათი თქმით, მეტრო თურქული კომპანიაა, რომლის შემოსვლით ისინი სამუშაო ადგილებს დაკარგავენ. დავდგებით, სანამ ჩვენი წინადადება არ გაიმარჯვეს, მანამდე ვიქნებით ახალ. ჩვენი მოთხოვნა არის თურქული კომპანია გავიდეს აქედან სამეგრელოდან. დავი დაგვანებო სამეგრელოდან, გავიდეს თურქული კომპანია. ჩვენ ხალხის გადაყვანა და ხალხის მომსახურეობის პრობლემები ჩვენ არ აქვს. და იმიტომ არ გსურს, რომ ვიღაცა ჩაერიოს და ვიღაცა ეს ორი ლუკვა რო წაგვართვას ჩვენ ოჯახებს და ჩვენს შვილებს და შვილიშვილებს იმის წინააღმდეგი ვარ ყველა. რაც შეეხება სატრანსპორტო კომპანია მეტროს, მისი წარმომადგენელი დღეს საღამოს ავტოსადგურის ტერიტორიაზე იმყოფებოდა. როგორც მან ჩვენთან საუბარში განაცხადა, ხვალ კომპანია დღის 12 საათზე პირველ რეისს განახორციელებს თბილისის მიმართულებით. ძღოლები, რომლებიც არიან უკმაყოფილებები ჩვენი კომფორტული ავტობუსებით, რომლებიც მომსახურებიან ზუგდიდის თბილისის მიმართულებით ადგილობრივ მოსახლეობას, არის აქ კომფორტული იმ გაგებით, რომ ყველა მგზავრი არის დაზღვეული, არის უფასო ინტერნეტი, არის ყავა, ჩაი, წყალი და სხვა სერვისები. დევნილები და სტუდენტები ისარგებლებენ 20%-იანი ფასდაკლებით. რო იძახიან თურქებს, ეს არ არის თურქების. მე ვგავარ თურქს. ახალი სატრანსპორტო კომპანია მეტრო ზუგდიდში შესაძლო შემოსვლის წინააღმდეგ მძღოლების აქცია უკვე მერამდენედ გაიმართა. მაშინაც და დღესაც მძღოლებს მსგავსი შინაარსის მოთხოვნები ჰქონდათ.